შინაგან საქმეთა სამინისტროს, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის, ძველი თბილისის სამართველოს თანამშრომლებმა. ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ცოტნე გამსახურდიას კვლელობის მცდელობის ფაქტი გახსნეს. განზრახ კვლელობის მცდელობის ბრალდებით დაკავებულია ერთი, ხოლო განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით ოთხი პირი. ამ ეტაპზე გამოძიებით დადგენილია, რომ განზრახ კვლელობის მცდელობის ბრალდებით დაკავებულმა პირმა მიმდინარე წლის 19 დეკემბერს თბილისში გალის ქუჩაზე ცოტნე გამსახურდიას საკუთარი საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე სიტყვიერი შეურაცხყოფის გამო მომხდარი ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ბასრი საგნის გამოყენებით რამდენიმე ჭრილობა მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის თანამშრომლებმა დაჭრილი ცოტნე გამსახურდია სავალტყოფოში გადაიყვანეს, სადაც გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. ცოტნე გამსახურდიას განზრახ კვლელობის მცდელობისა და ამავე დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით დაკავებული პირები ცხელკვალზე პოლიციამ მომხდარი ფაქტიდან რამდენიმე საათში დააკავა. განზრახ კვლელობის მცდელობისთვის დაკავებულ პირს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 7-დან 15 წლამდე ვადით, ხოლო ამავე დანაშაულის შეუტყობინებლობაში ბრალდებულ 4 პირს 3-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. გამოძიება განზრახ კვლელობის მცდელობის და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19-108 და 376 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს.